თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები ბევრი პრობლემის წინაშე დგანან. მათ შორის ყველაზე ცნობილი ბაზების პრობლემაა, რომელიც სეზონურ ხასიათს ატარებს. თუმცა მათი ყოველდღიური პრობლემა კვებაა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს 2015 წლის იანვრამდე კომპანია Good Food ემსახურებოდა. დღეს კი მან მუშაობა შეწყვიტა. ოფიციალური განცხადების მიხედვით უნივერსიტეტს საკუთარი კვების ობიექტი არ გააჩნია. სხვადასხვა კომპანიებთან თანამშრომლობისას კი ეფექტური ბიზნეს გეგმის შემუშავება ვერ მოხერხდა. სწორედ ამიტომ Good Food დაიხურა, ხოლო უნივერსიტეტმა განათლების სამინისტროს მიმართათ ხოვნით, რათა მიეცეს უფლება საკუთარ ბაზაზე გახსნას კვების ობიექტი და თვითონვე განკარგოს მისი ფუნქციონირება სხვა სუბიექტების ჩარევის გარეშე. ამჟამად ვართ ბოლოდინის მდგომარეობაში. დადებითი პასუხის მოსვლის შემთხვევაში განათლების სამინისტროდან უნივერსიტეტი მზადარის უმაკვეს ვადაში აამუშავოს მის კუთვნილებაში არსებული სასადილო ობიექტები. Good Food-ის დახურვის შემდეგ სტუდენტებს ძირითადად სხვადასხვა საცხობებით უწევთ სარგებლობა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, თურმე არც Good Food-ის ფუნქციონირებისას იყო სტუდენტთა უმეტესობა მისი ხშირი სტუმარი. არ ვიყენებდი Good Food-ს კვების ობიექტად, არც თავდიოდი, ერთხელ მხოლოდ ნამყოფი არ მომეწონა, იმიტომ ძალიან ხმაურიანი სიტუაცია იყო. ვიყენებ ახლა რაღაც, ალბათ სახლში ვჭამ უფრო და ისე მოვდივარ, მეტი არაფერი. ძირითადად ვიკვებებით ხოლმე ჩვენ საცხობებში ან ესეთ ღია კაფეებში, სადაც უფრო ღია ფასებია და ასე შემდეგ. და Good Food-ში არ დავდივართ ხოლმე, იმიტომ რომ არც ხარისხი მოგწონდა და საკვების და ზოგადად ძვირიც იყო. Good Food-ში საერთოდ არ დავდიოდი, ერთადერთ ხელ ვიყავი ნამყოფი. ზოგადად ვერიდები ასეთ ადგილებში კვებას, ასე ვთქვათ, და უმეტესად დავდივარ Wendy's-ში ან ასეთ მსგავს გასართობ ადგილებში. ძირითადად ჩვენით საცხობებში ვიკვებებით. აი მაგალითად ჩვენ კორპუსში, მე-11 კორპუსში ახლოს საკვები არაფერი არ არის. სადაც კორპუსია საცხობი და ნუ მაღლივის Good Food-იც დაიხურა. ძირითადად Good Food-ში დავდიოდი, თუმცა ეს დაიკეტა, მის მერე ძირითადად Smart-ში დავდივარ და იშვიათად კერიაშიც. ჩვენ კი ის ხადაგჩენია, იმედი ვიქონიოთ, რომ უნივერსიტეტი ამ პრობლემას მალე მოაგვარებს და სტუდენტებს კვების ობიექტის საძიებლად ქუჩა-ქუჩა სიარული აღარ დასჭირდებათ.